Has come to die. მიმები! თუ გამაჭედინე იმან ჰოგვარტს ლეგასი მკვეცრავად. მიმები. ინტროს მუსიკა. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ამჯერად Hogwarts Legacy-ს არ ვთამაშობთ, ვიღებთ მიმებს. დიახ, ცოტა დასვენება გვინდა Hogwarts Legacy-სგან, იმიტომ რომ მივდივარ და გაზს რო ვანთებ სამზარეულოში, ინსენდიოს ვიძახი თან. რთულადაა მოკლედ ჩემ ფსიქოლოგიური მდგომარეობა Hogwarts Legacy-ს მერე. ძალიან მომეწონა ეგ თამაში და ძალიან ვაკვდები ზედ. მაგრამ მიხარია ამასთან ერთად, რომ თქვენც მოგწონთ და თქვენც რო აქტიურობთ კომენტარებში, ლაიქებით და გაზიარებებით. მოკლედ დღეს მიმების დრო არის და ვნახოთ თუ რა შემოგთავაზეთ. და რაღა თქმა უნდა ჩემი ძმაც უკვე არის მიმებში ჩემი ძმა. ჩემი ეპიკური ოპერატორობით თან. მასწავლებელი საკონტროლო ყველამ კარგად დაწერა, მაგრამ ოთხმა მოსწავლემ ორიანი მიიღო. პიოვი მე და ჩემი ძმაკაცები. ერთი ერთში ძმაო. ეს ბუშტი ხო არ იყა იმან რო ჩამოაგდო ამერიკამ. ამერიკის შეერთებულ შტატებში თვალს ადევნებენ სავარაუდოდ ჩინურ სათვალთვალო საჰაერო ბუშს, რომელიც ამერიკის საჰაერო სივრცეში უკვე რამოდენიმე დღეა გამოჩნდა. აი თურმე ვის ჩაფიქრებულიყო ყველა ჩინური ეგონა. ფრთხილება აქედანვე. ქოსპლეიერებს რო დაინახავთ, არ შეხედავთ, იმიტომ რომ შეყვარებულისგან აგერხევათ. შანსი არა, არ უნდა გაიხედოთ, არაფრისკენ ვაფშე. კი. საერთოდ მასეა. მერე რო კაი ქოსპლეიერია და რაღაცა კაი პერსონაჟს აქ არ მჭირდება დახმარ. ბექა როცა ცუნადეს ქოსპლეის ხედავს, ო, ცუნადეს ქოსპლეი პიზდეცია. მე ვარწმუნებ მეგობარს რომ კაი ფოტოა სთორის ზედა სედება და ფოტოა ამ დროს ფოტოა. მშვენიერი ფოტოა რა გინდათ? მაგარი ფოტოგენური ძმა მყავს. ბექა ყოველ ორ წამში ჰოგვარტსშიო. წესი მასეა. მასე ვიქნები სულ მალე. წესით მალე ვისწავლი თავად აკედავრას. სპოილერ ალერტ! ერთი წყევლა უკვე ვიდეოში არის, უბრალოდ ეგ ვიდეო ჯერ არ დადებულა, მალე დაიდება. ანუ ჰოგვარტსის შემდეგ ეპიზოდში ნახავთ. თამაშის მონაცემები და ჩემი კომპიუტერიო. ჩემ შემთხვევაში უკვე პირიქითაა. ძალიან მონსტროზავრი კომპიუტერი ავაწყეთ და დღემდე ვერ ვეგუები, ეს მე მაქვს, ეგეთ თემაში ვარ, ეს ჩემია? რატომ იყენია 4090? კიდევ გაიცნებთ და კლასიდან გაგაგდებთ ჩემი ძმაკაცი. ნაცნობი სიტუაცია. კიდე რა მაგრამ ოფიქსირებდი ჩემ ძმას. როდესაც დედას შენახული კამპეტები შეჭამე და კი ვერ ხვდება ვინ შეჭამაო. ბექა 10 წამი შესულია ჰოგვარტს ლეგასიში და უეჭველი აბა და რა არის. Anything off the trolley, dears? რა შემოდის ქალი? სასოსნავი ხო არ გინდათ რამეო? აბა და კედავრა. ძალიან ხო, უხერხული მომენტი, რომელიც 3 მილიწამით გაგრძელდა. მაპატიეს ნდე რომ მაგრამ ეს უნდა გამეკეთებინაო. როდესაც ბექა და მისი ძმა ჩხუბობენ და თქვენ წარმოიდგინეთ მასე გამოიყურება. დედა ჩემი არჩევს ფოტოს რომ დაბადების დღე მომილოცოს სოციალურ ქსელში. ფოტო. კი, მეც მაქვს ეგეთი ფოტოები. არ დასერჩოთ ძალიან გთხოვთ. როდესაც სამზარეულოდან კარტოფილის სუნი იგრძენი და თან იღვიძებ, დილა არის. აუ, მაგარია. ბებია ჩემმა იცის ხოლმე დილაობით კარტოფილის შეწვა და მაგ სუნზე რო იღვიძებ, აი მთელი დღე ჩაივლის პოზიტიურად და კარგად მაგ დროს უკვე. მე როდესაც დედა მეჩხუბება. დავჭაყრილი. ნაის. ჯორჯ ოსირის და ჯორჯ სირიკო. ვერ წავეკითხე ეგრე ამის სახელი რა ვქნა. აი თქვენ მაიმუნებო თქვენ. მაგრამ ნაის მიმი. და დიახ 252 რეაქცია აქვს ამას. საერთოდ არ ხართ გაფუჭებულები. საერთოდ. POV პარასკევის ბოლო გაკვეთილი, რა თქმა უნდა. რა მაგარ დააჯდა? Very nice. Hogwarts Legacy Online-ის დამატებიდან ორ წუთში. ეგრევე შემოუტია ჰოგვარტს. ფილმში მომეწონა პერსონაჟი. მე იმედია არ მოკვდება პერსონაჟი. წუთში მასეა. რატო უნდა მოკლან ყველაზე კაი პერსონაჟები ყოველთვის? აუ, ავადა კედავრა სხვადასხვა ენაზე, ეს მაინტერესებდა. გადადი ახალ ლეველზე, შეუკვეთი ამ ერთი აპით. სადაც გინდა. რაც გინდა. ავადა კედავრა სხვადასხვა ენაზე, ეს მაინტერესებდა. კი. ავადა კედავრა! პასარი არა. აა ეს ამდენი უკვე ვეღარ ვიწინასწარმეტყველე. მეთქი მართლა რაღაცა სხვანაირად ჟღერს სხვადასხვა ენებზე, მაგრამ კაი იყო, მომეწონა. გააკეთო მიმი სლენდერას სასარგებლოდ, გააკეთო მიმი ირაკლას სასარგებლოდ, რადგან დაგიდეს თუ რა თქმა უნდა. ირაკლას მოსყიდვა ასეთი ძნელია. ირაკლი. რა გჭირს? ჩემი თამაშები და ჩემი ლეპტოპიო. მესმის თქვენი, მესმის, ძალიან მესმის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩემთვის ძალიან უჩვეულო არის აი ამ კომპიუტერის ქონა. აი ძალიან. დედა ჩემი სტუმარს ეუბნება შემოდი ფეხზე არ გაიხადოო. მე რომელმაც იატაკი <laughs> დიდი ტანჯვით მოვწმინდე. იოლასუ ტაბიბი იურგი მდერი დერმი ენა ენა ნა ისედითი არა კოპირაითი იქნება. ვოისოვერი იმედია მოგეწონება. სავარაუდოდ ჩემ მუსიკას დავადებ ამას. მდარი მდარი. ჩემ voice-overs. ნარი იოლასუ ტაბიბი. ჰა როგორ მოგეწონათ ჩემი სიმღერა, <laughs> ჩემი voice-ovერი. დედა ჩემი ვერ ხვდება სად მიდის ამდენი შამპუნი. 7 წლის მე ვაკეთებ ელექსირებს და საცამლავებს. არ მიცდია ძმაო ასეთი რაღაცა, მაგრამ რამოდენიმე შამპუნის შერევა რა გენიუსურია და მეორე დღეს თმა აღრიანება თავზე. ისედაც ვმელოტდები ასე რომ აუ არა მე სავარაუდოდ თმას გადავინერგავ, იმიტომ რომ მელოტს ჩემ თავს ვერ შევხედავ, ასე მგონია. მე გამეღვიძა ღამით. სკამზე დალაგებული ტანსაცმელი, აი რამდენჯერ მქონია ეგ მომენტი და რამდენჯერ შემშინებია. და ლამპიონიდან განათებული ხის ჩრდილი რო ურტყავს ფარდაზე კიდე. მესამე სართულზე ვცხოვრობდი და ვიცი ეგეც როგორია. ძალიან კრიპია. <laughs> კიდევ კარგი წვიმის ძაღლი აღარ გამომეკიდება. <laughs> სად არის ჩემის? როცა შემთხვევით ატკინე შენს დას, ძმას და ბოდიშს იხდი სანამ დედა შენი გაიგებს და აჰა შენს ჩამარტყი, აჰა ჩამარტყი. აუ კუპატა სტაჟიორი რა მაგარი ტიპია. ძალიან საყვარელია. კუპატა მაგარი კაცია იმენა. დანარჩენი თამაშები და მიმებიო, რატო ეხა ჰოგვარტსმა ჩაანაცვლა? ანუ ეს ჰოგვარტსის სერიები ისე მიყვარს, რომ მინდა რომ სულ ეგ ჩავწვერო და სულ ეგ გადავიღო, მაგრამ ეხა არხისთვის მოსაბეზრებელია მესმის და მაგიტო იყო კიდე შუაში ვლოგი და ეხლა მიმებს ვაკვეხებთ შუაში. როდესაც დეიდაშვილმა გთხოვა დამალობანა მეთამაშეო. კი, სახლში დამალობანა მაგრა ასწორებდა ყოველთვის. ზღაპო და ელზღაპო. რა მაგრა არის გაკეთებული ყორღადაო. როცა ლამაზად შეფუთული საჩუქარი გაჩუქეს და მაგრამ ჭიქა აღმოჩნდა. აუ, დიეტა რამხელა განსხვავებას აკეთებს, ხედავთ უკვე აქ. რამხელა ლოყები მაქვს და აქ ნახე, დამიწვლიდა უკვე სახე. ნუ იმენა რა, სწორი კვება, დიეტა და ვარჯიში. 4 კილო დავაგდე უკვე. Speaking of დიეტა, ჩემმა ძმამ დიეტის დასარღვევი მატერიალი მომიტანა. 17 თებერვალი არის ეხლა და 2 თებერვალს ვჭამე ბოლოს შაურმა და ერთი მეკუთვნის, ხო ხვდებით თავისი ფრით. სწორი კვებაა ეს. არ განმსაჯოთ. პატარა შაურმა. პატარა არის. და როგორ დაემთხვა დარბაიძეს მიმი? აა, მადლობა შოთო შლარ. დაენახე ხალხს თან. Hello. Hello. წადი ხო, წადი. ჯიგარ. მოდი ეხლა შაურმასთან ერთად განვიხილოთ მიმები. ვიცი რომ ძალიან ბევრს მოგშივდებათ, დიდი ბოდიში, მაგრამ მეც მაგრამშია. მთელი დღე დიეტას ვიცავ. აუ მაგარია. მიმები და შაურმა. ასწორებს. ახალი რუბრიკა, ფეხებზე მკიდია. პიოვი მე, რომელსაც ყოფილმა შაურმა გამომიძახა. ეგეთი რაღაცა არსებობს? როდესაც აქ ყველა პატივს გვცემდა და oh shit. რატომ მთელი გენგი აქაა? ჩოთქი ჩანს ვიდეოებში და ჯემალაც, ე? ძალიან შეხმატკვილებულად არიან ყველა. არა, არ შეიძლება შენთვის შაურმა, ჩემია ეს. ვიცი ახლა დიეტას რო ვიცავ და რაღაცა ძალიან ისე ჟღერს, მაგრამ მართლა ვიცავ ეს. ხანდახან შეიძლება, თვეში ერთხელ შეიძლება. ორჯერ კაი მაქსიმუმ. არა მიკლოთ კომენტარებში 4 კილო მაქვს დაკლებული ერთი დიეტით, ე. მე და ჩემი ძმაკაცი ვარწმუნებთ დედაჩემს, რომ ის დღეს ჩვენთან დარჩეს. კი, ასწორებდა ძმაკაცებთან დარჩენა. ღამის გათენება. სლენდერა ყოველდილასო. ყავა? რის ყავა ეს? და რატო არ მე ყოველდილას ასე? ვერ მოვწვი. მაგრამ ის რო გემრიელია, ეგ მოვწვი. როგორმე გავძლებთ, რამდენი ვიდეო გვაქვს ნანხი ხალხის ჭამის, მუკბანგები, ქართული დაგემოვნებები. ხო და всё, რუბრიკა სლენდერასთან ერთად შაურმა და მიმები. კარტოფილი ფრის ჭამის ლაიფჰაკი. თუ არ გინდა რომ დაგესვაროს ხელები. გადმოწევ ასე. სათითაოდ ჩაიგდებ. გენიოს. გემრიელია. კვატი ჯემალას მამა. მართლა ეგეთი იქნებოდა. გეთანხმები მას 100%-ით. ახლა ისეთ მაგარ პონტში ვარ, ყველაფერში დაგეთანხმებით. შოთა ცოლი არ მოიყვანო, შენ ძლივს გინახავთ. ძველია, მაგრამ კარგია. ნაუ ბაზარი არა, ბევრჯერ მქონია ეს მომენტი, როცა შუადღით გეზინა და ვერ აანალიზებ იგივე დღეა თუ შემდეგი. სლენდერას ტელეფონის ქეისი გამოუშვათ? ნუ, მაგრამ მოუხდება ტელეფონის ქეისს ჩვენი ლოგო. ჰა, აბა რას იზავდით? იყიდით? ამაზე მონებიან გგავს, მგავს ეხლა ეს. მაგრამ ვიცი ანუ ეს მიმი. ცოცხალი კაცი. როგორ იკვილა? მაინც გამოასხა უკნიდან რა, როგორ არ მევასება ეს მომენტი. აუ, როცა ზედ მეტად დალაგებული ხარ იმენა. <laughs> ორგანული მეტალი, ფურცელი, შუშა, პლასმასი და რადიოაქტიური ქიმიური ღადაო. იმენა next level ორგანიზებულობაა. და ამასობაში მიმების ბოლოშიც გავედით, ასე მალეტო. შაურმამ გამართა ეტყობა. <laughs> ვისაც მოგშივდათ დიდი ბოდიში, წადით რამე ჭამეთ ეხლა. <laughs> როგორ გემრიელთაც მე ვჭამე ხა ისე გემრიელად ჭამეთ. ვაგრძელებთ დიეტას ამის მერე. ანუ მოკლედ იმედია ცოტა მაინც გაერთეთ ჩემთან ერთად. ყველას უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის, უკვე 67200 გამომწერზე ვართ სასტავ, როცა ვწერთ ამ ვიდეოს. შემდეგ უკვე Hogwarts Legacy იქნება წესით კი. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და.